მე მადლობელი ვარ უფლისა, რომ პატივი მერგო კიდევ ერთხელ შევხვედროდი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, პიროვნებას, რომელსაც უდიდეს პატივს ვცემ, რომელთანაც დიდი სულიერი კავშირი და მეგობრობა მაქვს და რომელსაც ჩემს მამად ვიხსენიებ. მე 40 წელია, რაც კავკასიის მუსლიმთა სამმართველოს მწყემს მთავრობ. ჩვენ ისევე როგორც თქვენ, ეს დიდი პასუხისმგებლობა უმძიმეს პერიოდში ვიტვირთეთ კომუნისტური რეჟიმის პირობებში. მე ამ ხნის განმავლობაში მუდმივად ვგრძნობდი თქვენს მხარდაჭერას და ყოველთვის მეიმედებოდით. აზერბაიჯანის მოსახლეობას თქვენ ძალიან უყვარხართ. მინდა გამცნოთ, რომ გუშინ შევხვდი აზერბაიჯანის პრეზიდენტს და მის მეუღლეს და როცა გაიგეს საქართველოში მოვემგზავრებოდი, თქვენთან თბილი მოკითხვა დამაბარეს და დღეგრძელობა გისურვეს. მინდა მოგილოცოთ აღდგომის დღესასწაული და გისურვოთ მისი მადლი მოგეფინოთ თქვენ და სრულიად საქართველოს. მე დღეს სპეციალურად ჩამოვედი ჩემი ოჯახის წევრებთან ერთად, რადგან გვინდა გამოგიტყდეთ, თქვენ ჩვენთვის ხართ ცოცხალი წმინდანი და გსურს სათითაოდ ხელზე გემთხვიოთ. შეხვედრის დასრულების შემდეგ საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარმა და მუსლიმთა სამმართველოს სულიერმა ლიდერებმა ერთმანეთს სამახსოვრო საჩუქრები გადასცეს. აღსანიშნავია, რომ დელეგაცია, რომელიც 13 წევრისგან შედგება, საქართველოს ერთდღიანი ვიზიტის ფარგლებში ეწვია.